საქართველოს კონსტიტუცია განსაზღვრავს სასამართლო ხელისუფლებისა და პროკურატურის საქმიანობის ჩარჩოს და ამით ქმნის მართლმსაჯულების სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის ფარგლებში მოქმედების საფუძვლებს. მიმდინარე ქვემოდულის ფარგლებში განვიხილავთ შემდეგ ძირითად კითხვებზე პასუხებს. რა სისტემით ხორციელდება სასამართლო ხელისუფლება საქართველოში? რა ქმნის საერთო სასამართლოთა სისტემას? რა ფუნქციები და უფლებამოსილებები აქვს უზენაეს სასამართლოს? რა არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს როლი? რა ფუნქციები და უფლებამოსილებები აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს? რა როლი აქვს პროკურატურას სახელისუფლებო სტრუქტურაში და რა არის მისი პასუხისმგებლობა? საქართველოს კონსტიტუცია განმარტავს რა სასამართლო ხელისუფლების როლსა და სტრუქტურას, ხაზს უსვამს მისი საქმიანობის მთავარ პრინციპს, სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობას, რაც გულისხმობს, რომ სასამართლო ხელისუფლება არის თავისუფალი გარე გავლენისა და ზეწოლისაგან, სახელმწიფოსგან უზრუნველყოფილია მიუკერძობლობა და სამართლიანობა მართლმსაჯულების მიმდინარეობისას. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით სასამართლო ხელისუფლება ხორციელდება ორი ძირითადი გზით: საქართველოს საერთო სასამართლოებისა და საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს საშუალებით. რა შეიძლება ითქვას საერთო სასამართლოთა სისტემის ზოგად სტატუსზე? ეს სასამართლოები ახორციელებენ მართლმსაჯულებას სხვადასხვა სამართლებრივ საკითხზე. ისინი ქმნიან სასამართლო სისტემის ბირთვს, რომლებიც განიხილავენ, მაგალითად, სამოქალაქო, სისხლის სამართლის, ადმინისტრაციულ სფეროებთან დაკავშირებულ საქმეებს. ამ ეტაპზევე ყურადღება უნდა გავამახვილოთ სპეციალიზებული სასამართლოს, სამხედრო სასამართლოს, ასევე საგანგებო სასამართლოს კონცეფციებზე. სპეციალიზებული სასამართლოები შეიძლება შეიქმნას საერთო სასამართლოთა ჩარჩოში, კონკრეტული ტიპის საქმეების განსახილველად, მაგალითად, შრომის დავების, საოჯახო დავების გადაწყვეტის მიზნით. სამხედრო სასამართლოს შემოღება შეიძლება საომარი მდგომარეობის დროს და მხოლოდ საერთო სასამართლოთა სისტემაში. საგანგებო სასამართლოების შექმნა დაუშვებელია. კანონით განსაზღვრულ ცალკეულ შემთხვევებში საერთო სასამართლოები იყენებენ ნაფიც მსაჯულთა სისტემას. ეს საშუალებას აძლევს მოქალაქეებს უშუალოდ მონაწილეობა მიიღონ მართლმსაჯულების განხორციელებაში, რამაც უნდა უზრუნველყოს სასამართლო სისტემისადმი ნდობა. რა შეიძლება ითქვას საკონსტიტუციო სასამართლოს ზოგად სტატუსზე? საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო მოქმედებს როგორც საკონსტიტუციო კონტროლის სასამართლო ორგანო, რომელიც ზედამხედველობს ნორმატიული აქტებისა და ხელისუფლების ქმედებების კონსტიტუციასთან შესაბამისობას.